დღეს არის შაბათი 14 მარტი საეკლესიო კალენდრი დღეს არის 1 მარტი 2026 წელი. დღევანდელ წმინდანებზე ჩვენ გვისაუბრე ეს არის საუბარი 56. და ფაქტიურად ყველა წმინდანზე ვისი წმინდა ნაწილიც გვაქვს დღეს გვისაუბრია გარდა ერთისა რომელიც მოგვიანებით მოკლედ შემოგვემატა ეს წმინდა ნაწილი და კიდევ ერთი წმინდანის შესახებ უნდა გესაუბროთ რომელიც ადრე იყო ხსენება. ესე იგი დავიწყოთ თავიდან დღეს არის 1 მარტი საეკლესიო კალენდრით და ჩვენ არ ქონია საუბარი და გვაქვს ესე იგი დღეს წმინდა ნაწილი წმინდა სვიტბერტი კაიზერსვერტის ეპისკოპოსი. კაიზერსვერტი მერე დაერქვა ამას ახლა მოგახსენებთ ყველაფერს სვიტბერტი რომელიც იყო ნორტუმბრიელი ბერი ნორტუმბრიიდან იყო და აი დავიწყოთ მოგიყვებით. ესე იგი მარტო ის კი არა რომ აი არ ქონია რაღაც ამ დაგვარზე საუბარი. ისეთი რაღაცა უნდა გითხრათ, აი წარმოუდგენელი საერთოდ ამბავი რა ვიცი ხა ამ შეფასებებზე თუ დამიჯერებთ თუ არ დამიჯერებთ და აი მოგიყვებით და მე დარწმუნებით თქვენ თვითონ. მოკლედ სვიტბერტი ეს ბოლოში იქნება ძალიან ისეთი ძალიან შთამბეჭდავი ისტორია. მოკლედ სვიტბერტი ნორტუმბრიაში დაიბადა. ეს ნორტუმბრია არის ჩრდილოეთი ბრიტანეთი. ჩრდილოეთ ბრიტანეთი არის და ანგლოსაქსონური სახელმწიფო იყო რომელიც 867 წელს ვიკინგებმა დაიპყრეს და შეწყვიტა შემდეგ არსებობა. ჩვენ ვართ ახლა ესე იგი 713 წელს გარდაიცვალა წმინდა სვიტბერტი ასე რომ ფაქტიურად მე-7 საუკუნეში ვართ ახლა მე-7 საუკუნის ამბებს მიმოვიხილავთ და ჩვენ გვისაუბრია ძირითადად წმინდა კოლუმბანზე და აი ამ სკოლაზე რომელიც ირლანდიაში ოღონდ ეს ირლანდია და შოტლანდია მერე სახელები გაცვალეს ესე იგი თავიდან პირიქით ერქვათ ამ ქვეყნებს ხო და მოკლედ შოტლანდიაში იყო ეს სკოლა რომელიც თუ ირლანდია და შოტლანდია როგორც მოგახსენეთ რომელშიც ესე იგი საოცარი ამბავი ხდებოდა ბერები ესე იგი სკოლა რა მონასტერი იყო და აი ამ ბერებს ასწავლიდნენ მისიონერულ მსახურებას და აგზავნიდნენ შემდეგ ძირითადად გერმანიაში. გერმანიაც არ იყო ჯერ მაშინ. მოკლედ აი ამ ჩრდილოეთ ევროპაში ჩადიოდნენ ესენი და გადაგებდნენ და სწორედ ეს წმინდა სვიტბერტი ერთ-ერთი მათგანი იყო. ოღონდ ამ სვიტბერტს ძირითადად არაფერი ვიცით ამ ბავშვობაზე და რაღაცა დეტალები რა თქმა უნდა. ერთადერთი ვიცით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რომ დედამის ჰქონდა გამოცხადება ამ სვიტბერტის დაბადების წინ უშუალოდ. აი რომ უნდა იმშობიარა, ესე იგი დაინახა ვარსკვლავი, რომელიც ეს გადმოცემა რა თქმა უნდა, აი დაინახა რომ ვარსკვლავი ჩამოვარდა. ოღონდ ჩამოვარდა ისე რომ აი რაღაცა მოდის ეს ვარსკვლავი დიდი ზომის და სხივი გაჩნდა, ესე იგი ამ ვარსკვლავმა ორი სხივი გააჩინა მის ლოგინში, მის საწოლზე, სადაც მას უნდა იმშობიარა. და მოგვიანებით შემდეგ ესე ახსნეს ეს ორი სხივი, ეს სხივი იყო აი სწორედ ეს გარაჩეულებრივი ბავშვის დაბადებას მოასწავებდა და ეს ორი სხივი იყო ის რომ მას ფრანკების და გერმანიის მიწებზე უნდა ეკადაგა. ორ სხვადასხვა ადგილას იკადაგა და აი სწორედ ამის შესახებ მინდა რომ მოგახსენოთ ესე იგი გალიაში და გერმანიაში. ლეინსტერი იყო ის სკოლა და ის მონასტერი, სადაც ეს ბერებს ამზადებდნენ საქადაგებლად, აი აქ ისწავლა მან
და მისი მოძღვარი იყო წმინდა ეგბერტი. წმინდა ეგბერტი, ოღონდ ჩვენ ახლა წმინდა ეგბერტზე არ გავჩერდებით, დიდი მოღვაწე იყო, თვითონაც ქადაგებდა და ამ მისიონერების მასწავლებელი იყო და აი ესე იგი მან გააგზავნა საქადაგებლად ჩრდილოეთ ევროპაში წმინდა ვილი ბრორდი და მასთან ერთად სულ 12, მოკლედ 12, როგორც 12 მოციქული ისე გააგზავნა, 12 ბერი ვილი ბრორდი და მასთან ერთად სხვა დიდი მოღვაწეები, ესენი ყველანი წმინდანები არიან და მათ შორის იყო სვიდბერტი. და ძალიან მძიმე იყო სხვათა შორის ძალიან მძიმე იყო სხვათა შორის იმ დროს აი ამ ფრანკებთან და გერმანელებთან ქადაგება, იმიტომ რომ ძალიან მძიმე ხალხი იყო და განსაკუთრებით კიდევ მეფეები ყავდათ რაღაცა ძალიან ესეთი მძიმე, რომლებიც არ უშვებდნენ ამ მისიონერებს და არ აძლევდნენ ქადაგების საშუალებას. ეს სვიდბერტი შემდეგ გამოეყო ამ 12 ადამიანს და ყველა თავისებურად ქადაგებდა და მას რაღაცა დიდი ნიჭი ჰქონდა, რაღაცა განსაკუთრებული ნიჭი ჰქონდა ქადაგების და შემდეგ ღმერთმა სასწაულთქმედების უნარი მიცა და აი მდინარე რეინის სათავეებთან ქადაგებდა, თავიდან ესენი ჩავიდნენ უტრეხტში და შემდეგ მაშინ ეს დღევანდელ ჰოლანდიაზეა ლაპარაკი და მთელს ამ მხარეში მოედნენ, ესე იგი ეს ბერები დაიწყეს სხვადასხვა ადგილებში ქადაგებდა და დღევანდელი ჰოლანდიის სამხრეთ ნაწილში ქადაგებდა ეს სვიდბერტი. ჩვენი ერთ-ერთი, არის კიდე რაღაც სხვა წყაროები, მაგრამ ძირითადი წყარო მისი მოღვაწეობის შესახებ არის ინფორმაცია, რომელსაც გადმოგცემს წმინდა ბედა, რომლის სახელი ქართულად არ არის ნათარგმნი, ერთ-ერთმა სხვათა შორის ჩვენმა იუთუბერმა შემოგთავაზა ძალიან კარგი აზრი და მე ვფიქრობ, რომ ესე უნდა გავაკეთოთ. მე ადრე ვიძახდი ღირსი ბედა, რაღაცნაირად ესე venerable ესე არის ინგლისურად, ბედა პატივდებული. ღირსი ბედა პატივდებული. აი რაღაც ალბათ ეს ყველაზე სწორი თარგმანია და მოკლედ ამ ბედა პატივდებულმა დაწერა საეკლესიო ისტორია ანგლების ანგლური ხალხების, ესე ქვია და მეხუთე თავის მე-11 პუნქტი არის აი სწორედ აი სვიდბერტის შესახებ და ეხა უფრო იქიდან წაგიკითხავთ და მოგიყვებით. მოკლედ აქ რო ეს 12 ადამიანი რო ჩამოვიდა და საქადაგებლად. ეხა უკვე ბედას მივყვები მე. ხო და აქ რო ჩამოვიდა 12 ადამიანი საქადაგებლად, მათ გადაწყვიტეს, რომ ამ 12 ადამიანის შორის გამოირჩიათ ერთ-ერთი ეპისკოპოსად. და მე როგორც მოგახსენეთ თავიდან ესე იგი ვილიბრორდი ვახსენე პირველ რიგში, მაგრამ ეპისკოპოსად გამოირჩიეს სწორედ სვიდბერტი გამოირჩიეს და შეუთვალეს ინგლისში გააგზავნეს უკან ბრიტანეთში გააგზავნეს სვიდბერტი რო ეკურთხებინათ და იქ იყო იორკის ეპისკოპოსი ვილფრიდი, ესეც წმინდანია, წმინდა ვილფრიდი, რომელმაც 693 წელს იგი აკურთხა ეპისკოპოსად და შემდეგ გამოაგზავნეს უკან, როგორც წერს ცით ბედა, რომ გულჩვილი იყო გულჩვილი და ძალიან თავდაბალი სვიდბერტი, გულჩვილი და ძალიან თავდაბალი და ამიტომ გამოირჩიეს ძმებმა იგი საეპისკოპოსო კანდიდატად და აკურთხა და ჩამოვიდა და აი ამის შემდეგ იგი წავიდა საქადაგებლად, ესე იგი ბორუქტუარები. ეს ბორუქტუარები ხალხი იყო, რომლებთანაც იქადაგა, მაგრამ აი ესეც კიდევ ერთი ძალიან რაღაცა სევდიანი ამბები აქვს ძალიან ამ სვიდბერტს. ერთი პირველი ეს სევდიანი ამბავი ის არის, რომ თავისთავად სევდიანი ის არის, რომ ამათ ქადაგება ძალიან მძიმე ჩვენ ადრე
გვითხოვს ფრიზები გვიხსენებია და ფრისლანდია და ფრიზებთან გადაგება როგორი მძიმე იყო თვითონ კოლუმბანიც გადაგებდა და ნუ როგორი წარუმატებელი იყო ეს, მაგრამ აქ ნახეთ რა მოხდა, საოცარი ამბავი მოხდა. მოკლედ ეს ამან იქადაგა ამ ბორუკტუარებთან და მოაქცია ისინი და მრავალრიცხოვან სასწაულებს აღასრულებდა, მაგალითად ბრმებს კურნავდა, კოჭლებს, შეპყრობილებს და ესეთი შემთხვევაც კი ჰქონდა, რომ დამრჩოლე ადამიანი აღადგინა. კუდრეთით აღადგინა, ამიტომ სვიტბერტი ხატებზე ესეც გამოიხატება ხანდახან, რომ ეპისკოპოსი როგორ აღადგენს ადამიანს კუდრეთით. და ესე უწერიათ, ესე იგი მისი ცხოვრების სხვა აღწერლებსაც, რომ მართლაც როგორც ვარსკვლავი ისე ბრწყინავდა, როგორც დედამ ნახა აი ეს ხილვაში მისი შობის წინ და დაიმსახურა საპატიო ტიტული ფრიზებისა და ბროქტუარების მოციქული. აი ესე ეწოდა, ოღონდ მოხდა ესეთი რამ ხო კიდე რა არის ამაზე ნათქვამი, რომ რასაც გადაგებდა, იმას თვითონ აღასრულებდა ყველაფერს, ეს სხვა შორის ბევრ ადგილზეა ნათქვამი და ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებაა, რომ მისიონერი თავის მაგალითით უნდა გადაგებდეს უპირველეს ყოვლისა. რასაც თვითონ არ აკეთებს ის რომც უკადაგოს სხვას, რასაც თვითონ ვერ ახერხებს, წარმატება არ ექნება ამ გადაგებას, ასე რომ ეს იყო თვითონ მაგალითი ყველაფრის, მაგრამ რა მოხდა ნახეთ, აი არ ვიცი რა ახსნა აქ ამას. მოკლედ შემოესიენ ესე იგი ამათ საქსები და ეს ხალხი ამოწყვიტეს თლიანად. აი ეს ვინც ამან მოაქცია, ნუ გადარჩენ რა თქმა უნდა, გაიბნენ რაღაცა, მაგრამ როგორც ნაციამ, როგორც ერთმა, ესე იგი როგორც ერთმა ხალხმა შეწყვიტა არსებობა. და ამის შემდეგ რა უნდა ექნა, დაბრუნდა ისევ, პიპინი იყო მაშინ, პიპინ დიდი გრძელი, პიპინ მოკლე, ეს არის პიპინ საშუალო, მოკლედ. ეს არის გერმანიის მიწების მაიორდრომი, ესე ვამბობთ, როგორც პრემიერ-მინისტრი. აი და მოკლედ ამასთან დაბრუნდა და მისი მეუღლე იყო ბლიტრიდა, რომელიც ძალიან ღრმა, ეს პიპინიც ქრისტიანი იყო და ეს მეუღლე განსაკუთრებით და მოკლედ ამ მეუღლის თხოვნით წმინდა სვიტბერტს ამან გამოუყო კუნძული. ესეც რაღაცნაირი ის იყო ეს პიპინიც, რაღაცა თავისებური შეხედულებები ჰქონდა და მაგალითად ამ შემთხვევაში მან არჩია ვილი ბრორდი არჩია სვიტბერტს. ახლა სვიტბერტი ეპისკოპოსი იყო, ვილი ბრორდი არ იყო ეპისკოპოსი, მაგრამ ამ პერიოდიდან მას უნდოდა რომ მის ქვეყანაში ეკადაგა სწორედ ვილი ბრორდს და გააგზავნეს ვილი ბრორდი ამშერად უკვე რომში. რომის პაპს რო ეკურთხებინა ეპისკოპოსად და მართლაც მან აკურთხა და ამ ვილი ბრორდთან დაკავშირებით კიდე ცალკე ძალიან საინტერესო ამბებია. რომის პაპთან ჩავიდა, შეხვდა, შემდეგ სიწმინდეები მოთხოვა, რომ აი კერპებს რო დავამსხვრევ და ტაძრებს რო ამ კერპ თაყვანისმცემლობას რო აი დავტოვო იმ ტაძრებში, ახალ ტაძრებს რო ავაშენებ წმინდა ნაწილები მოციქულების. და მიიღო ეს ყველაფერი და რომის პაპმა უშუალოდ ასწავლა ვილი ბრორდს, აი როგორ უნდა იქადაგოს და რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნებაა ეს ვილი ბრორდიც, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს სვიტბერტი რაღაცნაირად შეუზღუდა ამ პიპინმა არეალი. თუმცა ვერ შეუზღუდავ ასე წმინდას ვერაფერს და ნახეთ რა მოხდა საოცარი, ესე იგი კუნძული გამოუყო დიუსელდორფი, დღევანდელი ქალაქი დიუსელდორფის, დღეს უკვე დიუსელდორფის ტერიტორიაზეა, მდინარე რეინში გამოუყო კუნძული
და აი ამ კუნძულზე უთხრა რომ აქ დასახლდი და ეხა მე რა მოხდა იცით ესე იგი მე უკვე მოგვიანებით დამბა გააკეთეს რაღაც ესე იგი აშენეს ფაქტიურად ეს კუნძული შეუერთეს მატერიკს რა და დღეს უკვე ამ კუნძულზე ესე რომ ვთქვათ ფეხის დაუსველებლად შეიძლება მოხვედრა აღარ არის კუნძული მაგრამ მან აქ ააშენა დიდი მონასტერი და დაიწყო მოღვაწეობა ამ კუნძულზე ამ სვიტბერტმა და მოკლედ დიდ ღვაწლში იყო და შემდეგ ესე იგი აი ამ კუნძულზე ამ თავის მონასტერში რომელსაც ეს იყო ბენედიქტური მონასტერი იყო და ესე იგი კუნძულს ერქვა თავისებური სახელი in litore ესე იგი ეს იმას ნიშნავს თარგმნით ეს ნიშნავს ნაპირთან მოკლედ ნაპირთან ახლოს იყო მაგრამ ну ადრე ამ ქალაქი გაშენდა მე აქ რომელსაც ადრე ვერ დაერქვა ამ ქალაქს და დღეს კი ქვია კაიზერსვერტი და ესე იგი ფაქტობრივად ეს კაიზერსვერტი დღეს ამ დიუსელდორფში რაღაცა ცალკე უბანი გამოდის თუმცა თავის დროზე ეს იყო ცალკე ქალაქი და კუნძული იყო და მოკლედ რაღაცას აი ამ კაიზერსვერტი რატო? იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი კაიზერი იმპერატორს ნიშნავს თქვენ იცით და ძალიან მნიშვნელოვანი სასახლე აშენდა საიმპერატორო სასახლე აქ ამ კაიზერსვერტში და მან კი გახსნა ეს მონასტერი რომელსაც სვიტბერტ ვერტი ჰქონდა თავიდან სახელად სანამ კაიზერსვერტი დაეწოდებოდა მისი სვიტბერტის სახელი ეწოდა ამ მონასტერს და ბედა პატივდებული წერს რომ დღესაც კიო ბედანო ეს მე-9 საუკუნეა და დღესაც კი ცხოვრობენო ბერებიო ამ სვიტბერტის მონასტერშიო ну მე მოგვიანებით 713 წელს გარდაიცვალა და მე მოგვიანებით უკვე სეკულარიზაცია როდესაც მოხდა ანუ ეს ხა ეს საფრანგეთის ამბები ამას აღარ ну ფაქტობრივად ყოველ თითქმის საუბარში გვიწევს ხსენება რაღაცა ხო და ეს გახდა უკვე სამრევლო ეკლესია ეს მონასტერი აღარ არის დღეს იქა და ბოლოს კი მინდა გითხრათ რომ ლევ მესამე რომის პაპმა 800 წელს გამოაცხადა წმინდანად მოახდინა წმინდა სვიტბერტის კანონიზირება და სწორედ აი მონასტერში იყო ჩასული ამ კაიზერსვერტში იყო ჩასული და იქ ესწრებოდა ამას კარლოს დიდი და აი ეს საჯარო საზეიმოდ გამოაცხადეს წმინდანად და 1626 წელს საფლავი გახსნეს და აი ამ დროს მას შეეხო ციებ-ცხელებით შეპყრობილი ადამიანი და განიკურნა თავს შეეხო მის თავს. ამიტომ სწორედ ესე იგი ეს როგორც გამოიხატება ხატებზე ვარსკვლავი უნდა იყოს აუცილებლად მის გამოსახულებას ან ხელში უნდა ეჭიროს ან გვერდზე უნდა იყოს და ნუ თავისი კვერთხით და ასევე ტყვეთა განმანთავისუფლებელი იყო და ასევე იყო აი ეს რომ გააცოცხლა ადამიანი ეს იხატება ხოლმე და კიდევ დღეს ევედრებიან ბრუნხიტის დროს და ყელის ტკივილის დროს ანგინა თუ აქ ადამიანს მოკლედ წმინდა სვიტბერტს მოკლედ ეხა ის შეპირებული ამბავი უნდა მოგიყვეთ რაღაცა საოცრება რა ესე იგი, აი აქ ახლო, ესე იგი, ამ დიუსელდორფთან ახლოს არის ქალაქი რატინგენი. რატინგენი, რომელიც იმ დროს სვიტბერტის დროს ქალაქიც კი არ იყო, ესე ქალაქის სტატუსი არ ქონდა, უბრალოდ თორე როგორ არ იყო და მოკლედ აი ამ რატინგენში ეს მივიდა საქადაგებლად. აი რომ წარმოიდგინოთ უბრალოდ აი რა სიმძიმე იყო მაშინ ქადაგება ესე იგი რა მივიდა რატინგენში საქადაგებლად და ქალაქში რო გაიგეს რომ ეს ქრისტიანი მისიონერი მოდის მოკლედ არა მარტო არ შეუშვეს ქალაქში კარებჭე იყო რაღაც ესე იგი ისე გაუკეთეს რომ აი ვითომ უშვებდნენ მოატყუეს და რო უნდა შესულიყო ისე მიუჯახუნეს ეს კარიბჭე ქალაქის კარიბჭე რომ ცერა თითი მოაყოლეს კარებში წარმოიდგინეთ ეხა ეს მძიმე ხის კარი რომ დაიკეტება და ცელა თითი მოაყოლეს და
ვერც გამოიღებ, ვერც ვერაფერი. მოკლედ ბოლოს გაუხსნეს ეს კარი და წარმოიდგინეთ რა დღეში იყო, ახლა თითი ფაქტობრივად ის თითი ხა რა ვიცი ხა ეს აღარ წერია მერე რომ რა ებედი ეწია მის ამ თითს, მაგრამ ამისათვის ღმერთმა ეს ხალხი დასაჯა. ეს ხალხი დასაჯა როგორ იცით რომ აი როგორც სახარებაში რო წერია რომ თუ არ შეგიწყნარებენ, ესე იგი რაოდენთ არ შეგიწყნარდნენ, თქვენ გამორაიხვიდოდეთ მიერ ქალაქით, ტვერი ფერხთა თქვენთაგანი განიყარეთ საწამებელად მათ. აი თუ ქალაქში არ მიგიღებენ, ესეუნება თავის მოციქულებს. ეს არის ლუკას სახარების მე-9 თავის მე-5 მუხლი. მოკლედ უნდა ესე იგი ფეხსაცმელი დაიბერწყეთ რომ გამოხვალთ რომ ტვერიც კი არ წამოიღოთ იმ ქალაქიდანო და ეს ტვერი მერე ამათ დაჯის ამ ხალხს. მოკლედ რაღაც ესეთი რაღაცა დაემართა მართლა საოცარი ამბავია. ესე იგი ამ სვიტბერტმა თქვა გონიეს თუ მოკლედ აი რომ ესე იგი რომ ის დიდი ცოდვა ამ ქალაქზე რომ ახსოვდეს თაობებს რომ ესე იგი ყველა ადამიანი ვინც ამ ქალაქში დაიბადება ბრტყელი ცერით დაიბადოსო საოცარ. აი ხა ეს ლეგენდით ისეთი მოცული ამბავია, მაგრამ რა მოხდა ნახეთ. ესე იგი რომ დაიბადოს ბრტყელი ცერით. კაი, ბრტყელი ცერით დაიბადება ადამიანი, მაგრამ მაგას კიდე არ აუშავს. მერე მოხდა რაღაცა ძალიან მძიმე ამ ქალაქში. მოკლედ ეს ქალაქი გახდა მერე უკვე რომ ქალაქად გადაიქცა მე-8 საუკუნის შემდეგ და ესე იგი მთელი მხარეს ბერგიშის მიწები, ესე ქვია, ბერგიშის მიწების დედაქალაქად იქცა რა ეს რატინგენი. დღესაც არსებობს ეს ქალაქი. და რა მოხდა იცით? ამ ქალაქში ააშენეს თავარი, ესე იგი ბერნიქშეს ლენდ, ესე ქვია. ბერნიქშეს ლანდის თავარი ჯალათის სასახლე ააშენეს თუ რაღაც რეზიდენცია რა მოკლედ. და აქ მოყავდა დასასჯელად, ესე იგი ყველა ერეტიკოსები, ვინც უნდა გამოგეტეხ, მოკლედ აწამებდა ეს ხალხს ამ ქალაქში, როგორ აწამებდა, უნდა გაჩვენოთ. და ამიტომ ამ ქალაქსაც და ამ ქალაქის მაცხოვრებლებსაც გერმანელებმა დაარქვეს სახელი დუმეკლემერ. ეხლა მე გაჩვენებთ რაღაცას და მე გაგიხსენეთ ეს დუმეკლემერი რას ნიშნავს. აი აცაშინელებმა თით საყოფინებდნენ აქა და ამას უჭერდნენ, წარმოიდგინე. ხელის წერს და ფეხის წერს მაინდა-მაინც. აი ესე აუხდა ამ ქალაქს ესე იგი ეს ამ სვიტბერტის სიტყვები თუ წინასწარმეტყველება. აი და მათ ხალხში ესე იგი ესე უჭერდნენ ამას ესე იგი და ფეხზე და მოკლედ დუმეკლემერ ნიშნავს წერა თით გაჭეჭყილს. აი ესე ითარგმნება ქართულად. ცერგაჭეჭყილები რა. და ამათ დაარქვეს ისტორიულად ამ ქალაქის მკვიდრებს ცერგაჭეჭყილები. ესე ეძახდნენ საერთოდ გერმანელები. ხო და აი ხა ნახეთ კიდევ დღეს იქ ხა ტაძარი დგას ამ ქალაქია რა ჩვეულებრივი. ოღონდ უკვე 1972 წელს, მაგრამ როგორი ისტორიული მეხსიერება აქვს ხალხს წარმოიდგინეთ რა. ესე იგი, აი ჯერ ამას გაჩვენებთ. ხატვარმა ერთ-ერთმა მოქანდაკემ გააკეთა ესეთი ქანდაკება, ფონტანი. წყლის, წყალი გამოდის. 3 ბავშვი ახლა გადაუს გაჩვენებთ ამას. 3 ბავშვია ბრტყელცერიანი. ესე ბრტყელცერიანები, აი რა ვიცი ხა მართლა იბადებოდნენ თუ არა, მაგრამ აი დღემდე არსებობს ეს გადმოცემა. ბრტყელცერიანები და აი რა წერია, ნახეთ აი ამ ფონტანზე. აი ეს არის წარწერა არის ამ ფონტანზე გაკეთებული. და წაგიკითხავთ ახლა. ამ ქანდაკებასაც ესე ქვია. დუმეკლემენბერ რუნენ. ხო და ესე იგი აწერია აქ, როდესაც წმინდა სვიტბერტი ცდილობდა ამათ მოქცევას, ამ ქრისტიანობისაკენ მოქცევას, მათ ესე იგი ცერი
მიუჭყლიტეს თუ წერი დაუზიანეს და ქალაქის კარი ჭით და ისინი დაისაჯენ იმითი, რომ ეს ქალაქის მაცხოვრებლები, რომ ისინი იბადებოდნენ გაბწყელებული ცერით. ესე აწერია ამ ფანტანს. აი ეს არის წმინდა პეტრეს და პავლეს ტაძარი, რომლის ეზოშიც არის ესა, რომლის წინას დგას ეს ქანდაკება, როგორც ესე იგი ეს მუდმივი მეხსიერება და ბოლოს კიდევ საოცარი ამბავი უნდა გითხრათ. ივლისში რატინგენში დღემდე დუმეკლემერ ესე ქვია ფესტივალი ეწყობა და ესე იგი ამათმა ეს ამბავი გამოხატეს რაში იცით ამ რატინგენელებმა ანუ ცერგაწეჭყილებმა ესეთი რაღაცა მოიგონეს არ ვიცი სინანულის ნიშნად თუ რაღაც მოკლედ ესე იგი ესენი ამზადებენ ამ ქალაქში რაღაც განსაკუთრებულ ძეხვს განსაკუთრებული ძეხვი მეტვურსტ ჩვენ ძეხვზე გვისაუბრია ადრე ბრატვურსტი ქვია რომ ქალაქი არის კობურგი სადაც ძეხვს აკეთებენ წმინდა მავრიციუსის ქანდაკება დგას ქალაქის მერიის თავზე და ხელში უჭირავს გრაგნილი აი გრაგნილის სიგრძე დაახლოებით 30-35 სანტიმეტრის სიგრძის ძეხვია ძეხვი კი არ არის ნუ ალბათ კუპატი უფრო შეესაბამება კუპატი ძეხვი რა ვიცი მოკლედ რაღაც ესეთი ის არის რომელიც ყოველდღე იწვება ქალაქში დღემდე ამ მავრიციუსის საპატივსაცემოდ და აქ გააკეთეს ეს მეტვურსტი ეს არის შებოლილი ძეხვი მძაფრი გემოთ აი ესე ქვია და ეხლა გაჩვენებთ აი ცერისხელა ამითი არის განსაკუთრებული აი ცეროდენა ძეხვი აი ესეთი ცეროდენა ძეხვებია რომელიც იკეთდება ხო და არ ვიცი საინტერესო იქნება ამ ძეხვების გასინჯვა ნუ ბოლოს კი შემიძლია გაჩვენოთ აი ამ ქალაქში არა ეხლა იმაში კი არა აი ამ კაიზერს ნუ როგორ ქვია ზუსტად გითხრათ კაიზერსვერტში არის აი ეს ტაძარი მისი სახელობის წმინდა შვიდბერტის და იქ არის აი ესეთი ფრესკა ერთადერთი ფაქტიურად გამოსახულება წმინდა შვიდბერტის ხედავთ იქ ვარსკვლავიც არის აი ეს არის წმინდა შვიდბერტის ერთადერთი ნუ ესეთი ხელშესახები გამოსახულება და აი ესეც ხო შორის წმინდა შვიდბერტი არის შუაში აქა ნახეთ ეს არის სანაწილე რომელშიც მისი წმინდა ნაწილები განისვენებს ვერცხლის სანაწილია მოოქროვილი ნუ შუა საუკუნეების ასეთი რამ ჩვენ გვინახავს მოგვების წმინდა ნაწილები სადაც ინახება კელნში სხვადასხვა ადგილებზეც არის მაგრამ კელნში განსაკუთრებით და ეს ნუ ამითი ფაქტიურად შვიდბერტზე ჩვენ ესე იგი ვამთავრებთ საუბარს ნუ მცირე ნაწილები გაგვეჩნია მისი ძალიან მცირე ნაწილები და მე მინდა გადავიდე ახლა კიდევ შემდეგი წმინდანის შესახებ მოგითხროთ შემდეგი ისტორიაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნუ რა გითხრათ ძალიან მძაფრი ისტორიაა ჩვენ რაღაცა მსგავსი ისტორიები რაც ახლა უნდა მოგიყვეთ მე თქვენ რაღაც გავსი ისტორიები არსებობს წმინდათა ცხოვრებაში. უბრალოდ აქ იმითია საინტერესო რომ აქ ზუსტი მისამართი სახელი ვიცით, დრო ვიცით, სად მოხდა, როგორ მოხდა. ძალიან ხელშესახებია, მაგრამ ნუ აი რა გითხრათ, ძალიან სერიოზული ამბავი ეს არის წმინდა ტიტე. მღვდელმონაზონი კიევის ქვაბთა ღვიმეში დავანებული მე გაჩვენებთ მის წმინდა ნაწილს სანთელს მივანათებ. აი ამ ადგილზე ეს არის 27 ოღონდ ეს არის 27 თებერვალი. აი ეგ არის. ჩანს ალბათ ხო?
27 თებერვალი არ დაემთხვა შაბათს, როდესაც ეს ნაწილები ჰქონდა, უკვე ამ დღეზე ნასაუბრები იყო და ამიტომ დაგვრჩა ესე რომ ვთქვათ ვალაც და ამიტომ ვისაუბროთ დღეს მის შესახებ 27 თებერვალი საეკლესიო კალენდრის, რა თქმა უნდა 1190 წელს აღესრულა ეს ღირსი მამა ტიტე მღვდელმონაზონი, რომელიც იყო საოცრად აი გასაოცარი მშვიდობის მოყვარება, არ ვიცი სხვა რა სიტყვი ხმარქონდა, აი რატო? ეხა ეს ამბავი უნდა მოგიყვეთ, რატო გახდა ეს ტიტე ესეთი მშვიდობის მოყვარე და ესეთი კეთილი როგორ მიმტევებელი ალბათ ესე რომ ვთქვა და გახდებოდა აბა ისეთი ამბავი შეემთხვა. მოკლედ ამ ტიტეს ყავდა მეგობარი, ეს ტიტე იყო მღვდელმონაზონი და მონასტერში და ყავდა მეგობარი დიაკონი ევაგრე. ნუ ძალიან მეგობრობდნენ, ისე მეგობრობდნენ, რომ მთელი მონასტერი იყო გაკვირვებული მათი ურთიერთდამოკიდებულებით. და აი რა მოხდა, იცით, ეშმაკმა რაღაცნაირად, აი ეს არ წერია ხა ზუსტად მიზეზი, მაგრამ მოკლედ ისე გადაეკიდნენ ესენი ერთმანეთს. ისეთი კონფლიქტი ჰქონდათ ერთმანეთში, რომ არა მარტო, ესე იგი, არა მარტო მონასტრული ცხოვრების დროს საერთოდ ერთმანეთს ერიდებოდნენ და ნუ რაღაცა საერთოდ არ ჰქონდათ არავითარი შეხება, არამედ ღვთისმსახურებაშიც გამოიხატა ეს. ღვთისმსახურებაში, ეხლა როგორ გამოიხატა ღვთისმსახურებაში? მოკლედ ეს ხო დიაკონი იყო ეს ევაგრე, აი თუ ევაგრე ხატს უკმევდა, ეს იმ ხატთან აღარ მიდიოდა. ან თუ ეს პირიქით ეს უკმევდა რაღაცა, მოკლედ აი მსახურების დროსაც კი ერთმანეთს ცდილობდნენ რომ არ გადაეკვეთათ. წირვის დროს რა, აი ამაზე რო ფიქრობ ადამიანი. მოკლედ რაღაცა მძიმე წოდვაში იყო ორივე. ეს მაინც არ ვიცი ხა ერთმა როგორ გამოირჩია ეს ტიტე, მაგრამ ეს ტიტე გახდა ძალიან ავად. გახდა ისე ავად, რომ ნუ ფაქტიურად გადადებული იყო უკვე სასიკვდილოდ და მოითხოვა, რომ თუ შეიძლება ამ ევაგრესო უთხარითო, შეუბერე მამებს უთხრა, რომ გადაეცითო ევაგრესო, რომ ძალიან ნანოფო მეო ჩემს აქციასო ძალიან შევაწუხეო მეო ისო ამ ჩემის იძულვილითო და შემინდოსო რა ვტებიო და შემინდოსო. მოკლედ ამათმა რომ გადასცეს ამ ევაგრემ დაიწყო ამისი განკითხვა, ამისი რაღაცა რისხანე ლაპარაკი ამაზე, მოკლედ ესე და ხო და რო ნახეს რომ ეს მართლა გვტება, მოკლედ ეს ევაგრე მოიყვანეს ზალით ამასთან და ეს მომოკვდავი ტიტე წამოიწია, წამოდგა საწოლიდან ამ ბერების დახმარებით და დაეხმარან ესენი და ფეხებში ჩაუვარდა რა. ნუ მეტანია გააკეთა და ფეხებში ჩაუვარდა და ტირილი თხოვა რომ კვდებიო და შემინდეო რა. და ეს უჭირავთ ხელით, იმიტომ რომ არ უნდა ყოფნა ამ ევაგრეს გარბისმა და უჭირავთ ბერებს და უთხრა ესეთი რაღაცა რომ არ შეგინდობ არც აქო და არც იქო იმ ცხოვრებაში, არაფერი არ მინდა შენთან საერთო მქონდესო და არ გაპატიებ. არც გაპატიებ არც იქო და ეს სიტყვები არ ქონდა დავთარებული, რომ უცებ ჩაეშალათ ეს ხელებში რა, ჩაიკეცა, დავარდა და მოკლედ რომ ეცნენ ეს ბერები რა დაემართა, ნუ ესე იგი მომენტალურად მოკვდა. და როგორ მოკვდა, იცით? ესე იგი, ვერც ხელები გაშლილი ქონდა, ხო? ვერც ხელები დაუკეცეს, პირი დარჩა ღია, თვალი დარჩა ღია, ვერაფრით ვერ დაუკეცეს და ისეთი ფაქტიურად ისეთი მიცვალებული იყო, თითქოს დიდი ხნის მკვდარი იყო რა, უკვე ისე გაშეშდა უცებ ერთ წამში რა. ხო და ნუ აიყვანეს ახლა ესა და ეს ტიტე ჩააწვინეს ისე ლუგინში და ესე იგი უცებ ეს ტიტე წამოდგა აბსოლუტურად ჯანმრთელი. და გაუკვირდა ყველას ძალიან და რა მოხდაო კითხეს და ამან ესე იგი ეს გამოჯამთელდა, სრულებით გამოჯამთელდა ეს ტიტე და ესეთი რაღაცა უთხრა რომ აი კვდებოდიო და ხედავდიო ჩემი თვალითო რომ ვიწექიო ლუგინში უკვე ძალიან სუდად რო ვიყავიო, ხედავდი ჩემი თვალითო რომ ეს ეშმაკებიო როგორ მესეოდენო და ანგელოზები როგორ იყვნენ შეწუხებულნი და როგორი ანგელოზებსაც ხედავდიო პირს იბრძნებდნენო ჩემგანო და
ხო და იმიტომ რომ ეს ჩემი სიძულვილიო მათო ძალიან არ უშვებდა ჩემთანო ეს და ეს ეშმაკები კი ძალიან გახარებულები იყვნენ და მაშინ მივხვდიო რომ ჩემი ავადმყოფობის მიზეზი სწორედ ეს სიძულვილი იყო და მე მაშინ შეუნდეო ამ ევაგრესო და თქვენს გითხარითო მაშინ რომ გადაეცითო რომ მე ვპატიებ და თვითონაც მაპატიოსო და რაღაცა და მოკლედ ეს იყო ზუსტად ამიტომაც მე რომ მოიყვანეთო წამოვდექიო რომ კიდევ ერთხელ შენდობა მეთხოვო და ეს უარი რო თქვაო ძალიან რისხანე სახის ანგელოზიო მოვიდაო და מחვილიო ჩასცაო იმას და განგმირაო ეს ევაგრეო და მე მომიტრიალდა ეს ანგელოზიო მე ხელი გამომიშვირა და წამომაყენაო რა და მოკლედ აი ამის შემდეგ ეს ტიტე გახდა რაღაც საოცრად კეთილი, საოცრად შემწყნარებელი და ხშირად ესე იგი იმეორებდა თვითონაც თუ მასზე აღსრულდა ესე წერია მის ცხოვრებაში პეტრე მოციქულის სიტყვები. პეტრე მოციქულის ეპისტოლე, პირველი ეპისტოლე მეოთხე თავში წერია ესეთი სიტყვები. ხოლო ყოველთა აღსასრული მოახლებულ არს. განიწმინდენით უკვე და განიფრთხვეთ ლოცვად. ყოველსა წინა ურთიერთთა სიყვარული განმარტებული გაქვთ. რამე თუ სიყვარულმა დაფარის სიმრავლე წოდოთაი. გასაგებია ხო? მოახლოებული არის სიკვდილი ყველასთვის და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის რომ ერთმანეთის სიყვარული გქონდეთ. იმიტომ რომ სიყვარული ფარავს სოდვებს. აი ესეთი სიტყვები არის პეტრე მოციქულის. მეოთხე თავის მეშვიდე მერვე მუხლები ეს 1190 წელს გარდაიცვალა როგორც მოგახსენეთ ჩვენ ამ ძირითადად ამ პეჩორის ამ კევის ქალთა მამების გამოსახულები გვაქვს მაგრამ გვიანდელი ესეთი არაინფორმაციული ბევრჯერ მithქვას ესა და აინახეთ ეს გამოსახულებაც არსებობს როგორ განგმირა ეს წევს ეს ტიტე და იმ ევაგრეს როგორ განგმირავს ანგელოზი დღეს ამითი უნდა დავამთავროთ დღეს დღეს სხვა წმინდანების ხსენებაც არის რომლებზეც მისაუბრია კიდევ ერთხელ ვიტყვი ეს არის საუბარი 56 წმინდა ანტონინა ნიკეელი წმინდა ფელიქს მესამე რომის პაპი წმინდა აბატი ანუ იღუმენი სივიარდი კასტუსი ლივონიუსი და ლეონტია აიხშტატელები მოწამეები ოღონდ ამათზე ჩვენ გვისაუბრია ამიტომ დღეს აღარ შევჩერდები და ეხლა კი დღეს ვისაუბრეთ კიდევ ერთ წმინდანზე დღევანდელი 1 მარტის წმინდანზე ეს არის წმინდა სვიტბერტი კაიზერსვერტელი და ასევე ვისაუბრეთ 27 თებერვლის წმინდანზე ამ შუაკვირაში იყო მისი ხსენება ეს არის წმინდა ტიტუსი კი არა ნუ რუსულად ესე იგი კიევის კაფთაღიმეში იყო ტიტე მძდელმონაზონი და შეგვეციოს ამ წმინდანების მადლი ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი